მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს მე შემოგთავაზებთ კვლავ ვიდეო მიმოხილვას და დღეს ჩვენ მიმოვიხილავთ ჩემს ახალ კლავიატურას. და ეს კლავიატურა არის Glorious, მოკლედ GMMK Pro. ესე ქვია რა, ხო ხვდებით? Custom კლავიატურაა და აი ამ დიტყუთში არის კლავიატურა და მისი შემადგენელი კომპონენტები. მოკლედ, მოდით თავდაპირველად ამოვიღოთ კომპონენტები და გაჩვენებ და რა თქმა უნდა მე ავაწყოთ ამ ყველაფერს და ნუ ნახავთ საბოლოო შედეგს. ესე იგი, K-cup-ები. აი ესე გამოიყურება. ხვდებით. აი ესე. Switch-ები, მეგობრებო. Glorious-ის საფირმო switch-ებია, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ტოპია Glorious-ებს შორის. სახელწოდებით Lynx, ალბათ ესე იკითხება. აი ესე გამოიყურება, მეგობრებო, სამი შეკრა. თითო შეკრაში არის თუ არ ვწდები. ან რა ვწდები, ახალე გეტყვით. 36 წალი. ხო, რა შეეხება თვითონ სვიჩებს, კიდევ რა შეიძლება ითქვას? ეს არის loop სვიჩები, ანუ საპოხი, ასე რომ ვთქვათ, ნივთიერება უკვე წასმული, ეს იმის გამო, რომ ბევრად უფრო smooth იყოს, ანუ რბილი დაჭერა რო კონდეს, ასე რომ ვთქვათ. ამასაც მე ვნახავ თუ როგორ გამოიჩენს თავს თვითონ საქმეში. შემდეგ, ნუ ეს ესეთი დამატებითი სატრიალებელი ლურჯი ფერის. გადავდოთ. ფრეიმი ლურჯი, ანუ ჩარჩო. აი ესე გამოიყურება. ოპ. შესანიშნავი. ეს არის უკვე პლეიტი პოლიკარბონატის, თვითონ კლავიატურას აქვს იმის, რა ქვია, ალუმინის. მაგრამ დამატებით გამოუწერე პოლიკარბონატის რა, ამბობენ რომ პოლიკარბონატს უფრო რბილი ხმა აქვს, არ ვიცი ხა ეს ამდენად მართალია, მაგრამ ამასაც ვნახავთ. ესე. და თვითონ კლავიატურა. აი მეგობრებო, აი ესე გამოიყურება. ჩონჩხია, ასე რომ ვთქვათ, ანუ არც სვიჩები არ არის ზედ. ნუ ერთადერთი არის სტაბილიზატორები. პრინციპში, მთელი კლავიატურა სვიჩების გარდა, მოკლედ რა ვთქვათ რა. აი ესე გამოიყურება. მოდით გავხსნათ. ესეთი საკონტაქტოები არის Glorious-ის. გადავდოთ. და თვითონ Glorious-ის კლავიატურა. აი უსერიოზულესია, მეგობრებო. აი ესე გამოიყურება. თავიდან ბოლომდე არის ალუმინის. აი ძალიან ძალიან ძიმეა. აი ძალიან, აი როგორ გითხრათ, მასიურია და აი არ ვიცი რა, აი შეგზნება არის ძალიან მაგარი, მოკლედ. აი ესეთი კლავიატურა, აქეთ სატრიალებელი, ესე ხმისაწევა, ჩაწევა, ნუ პრინციპში ნებისმიერ რამე შეგძლიათ დააპროგრამოთ ამ ღილაკზე. Ну აქ USB Type-C, RGB განათებით, რა თქმა უნდა, და გვერდებზე ეს კანტებიც უნათებს აი ამ შესანიშნავ კლავიატურას. ქვევით ფეხები, სარეგულირებელი არა აქ ამას, მაგრამ ну ისეთი დახრის კუთხე აქვს, რომ ამას მე მგონი აღარ სჭირდება უკვე აწევა დაწევა, ასე ვთქვათ. ესე კომპლექტში ასევე გვაქვს, მეგობრებო, გასკეთ მაუნტებს ეძახიან, ну ეს ამას მე გაჩვენებთ, ისთვის გამოიყენება ესე. Ну ეს შურუპები, ასე რომ ვთქვათ, ასევე სვიჩების ამოსაღები ინსტრუმენტი და კიკაფების ამოსაღები ინსტრუმენტიც, რაღა თქმა უნდა. და ასევე მოყვება აი ესეთი თეთრი USB, ჩოლობრივი USB, USB Type-C-ზე. მაგრამ ну მე custom ის მაქვს, რა ქვია, ავიატორ კაბელი მაქვს. ხო ხვდები და იმას გამოვიყენებ, ასე რომ ეს არ დაგჭირდება ამ მოცემულ სიტუაციაში. მოგეთ ესე, მეგობრებო, მიმოვიხილეთ. აა და კიდე სტაბილიზატორები მაქვს, ახლა გაჩვენებთ. და მეგობრებო, აი სტაბილიზატორებით, სახელწოდებით GSV2 Glorious სტაბილიზატორები. ანუ ამბობენ, რომ stock სტაბილიზატორები არც თუ ისე კარგი არიო. აა რა ვიცი, ნახოთ. შევცვით ასევე ამ სტაბილიზატორებსაც. რა შეეხება, მოდით ბარემ სტაბილიზატორებს შევეხეთ და ბარემ ვიტყვი, აქ არის დალუბული სტაბილიზატორები ქარხნულად უკვე, ანუ ლუბინგი გაკეთებული აქვს. ანუ საპოხი მასალა წასმული აქვს, მან რა დავარქვა, ვიცი ხო, ნუ საპოხია რა. რო ხახუნის ზალა, ასე ვთქვათ, შემცირდეს და ბევრად უფრო რბილი სვლა კონდეს სვიჩებს და სტაბილიზატორებს. მოკლედ, ეხლა უკვე შეუდგეთ კლავიატურის დაშლას.
Тоа е сме момехмареба. Чеме би змасуен натсвале кадци, чеме би зашули торнике. Да, маклет на хотра рокур да онкола обдебит, ам колаперс. Маклет цавита. Е се ги ме го пребо. Када ви натсвате хлауке, клавиатурис дашлазе. Хокте бит, име диа. Кола пери карга чајулис, рамдени лубингија, каке те були шехедет, колга не гаца смоли. Хом шуј доба гуа, глориус. Охсент, кадаудот. Могу шуат ме гобри боја с ова. Могат ме гобри боја мохсенит фрейми. А ја се ше ги зле ја чету ало ткнету и сасу перзе, рогорз ги тхари цалке гамо и цере лурджи пери. Ну а ја се их снеба. Магра, чо е нехла гуинда даушалот тели клавиатура, рата ше цу ало свичеви ме говребо, свичеви рага и кода стабилизатореби. Магра, сана стабилизатореб ше цулит моди ту нахот сток стабилизатореби с хма. А си тут, мони са интересу их нема. Чао суа техла. Моди, холазе и сети, се во твојот гасатести јари мајнц да проблемури, прашалепши проблемури адгили јарис мајнц спејси. Та моди спејси гаутестот. Свичеви ки, свичеви јага јагода, кейкапеви ки јарис аји есе шепутули, но е стикери, глориусис, наму аји се јарис талмокрили хоела чунтуи сачиро гилаки, тајис патара утепши. Ама ви го техла спейси. Гори хма е кнева. Мин да ги тхла то стоки царари суди. Оди тая яхло сме витал микрофонс. Маграм, акве га и твали снијет ме гобребо клавиатура болом де шевсе були арарис, а се ви уке даушалете с фрейми, есе че излеба рагаца. Ама на челе ба рагаца схоуба мисцес, ану тлад, а се откват шукопили тести јарга могу ива, ше даре бис. Маграм мајнц, су арапеш джоби јара, ну а есет их мак, минда гитхат арамери. Аро, сакма утка арги јазна, ровици. Цали јандр били слуа. Моглет, а есет их мак, сток стабилизаторепс, ехла ки ју нахот рогори хма екнеба кастам, ану тавис кастам стабилизаторев, са и гиве Глориусис брендис. Есе ги ме гобребо, даушалет, ану, аес плата, модите се ткват, плата. PCB куја вапше ама смаграм, ну плата ткват. Гано цалкевет, ану, корпусис ган. Та рогорц хедав, туку е картнулат, стокши, ану гоак, аесе ти хмис изолацији сатвис, аесе ти сарчули, есе даваркоа, да сапени. Ај нахет, ес залијан-залијан каргија, та ај гаскет маунтеп сама се дзахијан. Ме гобребо, рац комплект чи мокојбат, схалке кидев, чуен с клавиатурас. Ај јам, се откват, есет балишепс. Дао шалет моклет ме гобребо, клавиатура, та... Рогорц хедалт, акац ај есети хмис чамхшоби дасапенија, плејца да PCB шорис, плата шорис. Но ес гвердеп за ес ари цукве. RGB განათებისთვის გვერდებზე საკამას განათება. ესე მგონი პირიქით იყო. აი ესე თუ ავსდები. აი ესე გამოიყურება მეგობრებო, ჩვენი პლატა. აი ეს სტაბილიზატორები, სტოკ სტაბილიზატორები, ეხლა მე ეს მოხსნით და დავაყენებთ უკვე ჩვენს არასტოკ, ასე ვთქვათ, სტაბილიზატორებს, მაგრამ სანამ ჩვენ სტაბილიზატორებს დავაყენებთ მეგობრებო, ჩვენ უნდა გავაკეთოთ лубинги, унда цаусват еха чуен луби, ну сапохини тиереба, се откват, сапохин маса, садар. Ај ме гобребо, ај сарис луби, ај се гамо и куреба ме гобребо, ај с луби, крајтокс, ај се куја, ора схути джи ноли. Аха, ну... Именно маламу лазмао. Ай? Тетри перис. Шо са нишнави? Ес арис эрт-эрти... Эрт-эрти...
ერთადერთი ტოპ ლუბინგ ნიუტიერება მალავო რომელიც არსებობს ბაზარზე. ესე იგი, მოდით ახლა ერთს გაჩვენებთ თუ როგორ კეთდება ლუბინგი. Ну, სიმართლე გითხრათ, მე პირველად ვაკეთებ ახლა ამ ყველაფერს რა. თქვა პროფესიონალი ვერ ვარ. ვლუბავთ სტაბილიზატორებს. ოპა. აი ესე ამოიხებთ მოკლედ. მის შემადგენელ ნაწილებს. ფრთხილად. აი მეგობრებო. სტაბილიზატორის მექანიზმი გამოიყურება აი ესე. ორი ნაწილისაგან შედგება. ოხ, ძმებს ჩვენ ნაცვალი, რას მოიფიქრებდი ბიჭო? სტაბილიზატორებს და ზოგ აი ზოგადად აი კლავიატურის დალუბვას დავიწყებ. რაღაც ეს მეგონა რაღაც სასწაულად რთული საქმე. არა და არ არის რთული, მეგობრებო, მინდა გითხრათ, პირიქით სასიამოვნო პროცესის არის, ვისაც გიყვართ აი ესეთი რაღაცეები, ასე ვთქვათ. ჩხირკედელაობა, მოდი ესე სიტყვას ვიხმარ. გამოვიყენებ. აი მეგობრებო. ხდება კედლების დალუბვა აი ამ საპოხი მასალით. აი ესე. მაგრამ გახსოვდეთ მეგობრებო, ძალიან ბევრი არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ ძალიან ცუდია ეს რა. შეიძლება ჩაეწეპოს და ასე და ასე შემდეგ. ან ბევრი არ გვინდა. ზომიერად, ну, თვალის ზომაზე მე ხომ არ ვიცი რამდენად ზომიერად უსმენ ამ ყველაფერს. ეს ზოგადად მოდის ასე ვთქვათ გამოცდილებიდან. მაგრამ ну მეტნაკლებად მე ვფიქრობ, რომ ზომიერად უსმევ აი ამ ნივთიერებას. აი ესე მასალას. ო, საპოხი მასალა, ბიჭო. აი ესე დავარქოთ ამას. აი მეგობრებო, აი ესე გამოიყურება აწყობილ მდგომარეობაში და ეხლა რაც კიდე ყველაზე მთავარია, ლუბავთ უკვე თვითონ აი ამას. ესე იგი მეგობრებო, ლუბინგის საზღვარი ასე ვთქვათ, აი აქამდე დავლუბავთ. აი აქ მოხრის წერტილს ხო ხედავთ? ოდნავ გავცდეთ მაგას. აი აქამდე დავლუბოთ. წავიდა. აი ეს. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ თანაბრად გადავანაწილოთ. შესანიშნავად. იმედია ხედავთ მეგობრებო ამ ყველაფერს და იმედია კარგად გამოჩნდება ეს კამერაზე ვიდეოში ზოგადად. აი ესე. შვენიერი. იმედია ძალიან ასე ვთქვათ, ბევრად უფრო კარგი შედეგი იქნება და ტყუათ არ წვალობთ ახლა. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სტოკ სტაბილიზატორებიც არ იყო ცუდი, მაგრამ რაც ვნახე მე მიმოხილვები ამბობენ, რომ ბევრად კარგია აი ეს უფრო გაუმჯობესებული სტაბილიზატორები რა. ხოდა ვნახოთ, აბა. იმედია ეს რაღაცა უაზრო რეკლამა არ იყო. არა, საკმაოდ ბევრი მიმოხილვა ვნახეთ, ახლა დავიჯერო ყველა რეკლამას უკეთებს. რა ვიცი. და ასევე წინ გელოდებათ ძალიან მაგარი ვიდეო. პატარა სპოილერი იქნება, იგივე თემატიკის, კლავიატურას ეხება ესეც. ანუ ჩემო ბიძაშვილმა გამოიწერა თორნიკემ თავისთვის, ოღონდ ის არის სასწაული. უსასწაულესი, უსერიოზულესი კლავიატურაა, მეგობრებო. ფულ მოდინგი არის, ასე ვთქვათ, ფულ კასტამი არის. ანუ არის სუდაშლილი ჩამოვიდა, ეს ხო ცოტა აწყობილი მაინც არის. ის სუდაშლილია და უნდა ავაწყოთ ჩვენ თვითონ. ნაწილ-ნაწილ, მეგობრებო, იმედია მოგეწონებათ ის ვიდეოც, რა თქმა უნდა, დაიდება, მაგრამ ის იქნება რაღაც სასწაული რა. ჩასახდება ჩეულებრივად. აი აქ ესე. ჩავსვავთ. აი ესე და უნდა ჩავაწყაპონოთ გვერდზე. არ შემომატყდება იმედია. ოპა! სიო! შესანიშნავი, აი როგორ დადის. ოპ. მოხდებით. აი ეგ არის. დავაყენებთ ახლა დამატებით სტაბილიზატორის სტიკერებს, ანუ ეს გამოიყენება იმისათვის, რომ უფრო დავარბილოთ, ასე ვთქვათ, სტაბილიზატორების მუშაობა. აი ესე გამოიყურება მეგობრებო და ვაწეპებთ სტაბილიზატორის ადგილას მაქსიმალურად ზუსტად. Ну, მაქსიმალურად. აი ესე. აი მეგობრებო, აი ესე გამოიყურება.
ფილმებს ეძახიან ამას, სტაბილიზატორის ფილმებს, აი ესე ქვია. აი მეგობრებო, აი ესე გამოიყურება უკვე დაყენებულ მდგომარეობაში, დავაყენეთ 8-ე ფილმი. აი ესე. და ახლა უკვე დავაყენებთ სტაბილიზატორებს. მოდი დავიწყოთ Space-ით. ოპა. პროცესი არის აი ძალიან ძალიან სასიამოვნო. Ну, პირადად ჩემთვის მეგობრებო, აი მართლა ძალიან სასიამოვნო პროცესია, მით უმეტეს როცა ელოდები აი შედეგს რა. და იმედია კიდევ ერთხელ მეუბნებ, რომ შედეგი იქნება ძალიან ძალიან მაგარი და ყულად აღწვალობთ ამდენს. დავაყენეთ, ასე ვთქვათ, ყველა სტაბილიზატორი. აი ესე. შესანიშნავად. და შემდეგი ეტაპი არის, ну, როგორც გითხარით დასაწყისში, ამ კლავიატურას აქვს სტოკი ალუმინის ფლეითი. აი ესე გამოიყურება ის და ჩვენ ამას შევცვლით პოლიკარბონატით. აჰა, ну ეს გვერდები მოდი ესენი ამოვიღოთ. პლასტმასები მოდი ესე დავაყენოთ, ესენი ესე უნდა იყოს. და აი პოლიკარბონატის ფლეითი, მეგობრებო, გამოიყურება აი ესე. აი ესე. და მოკლედ მოდი ეხლა შევცვალოთ ეს. აი ესე გამოიყურება ჩვენი პოლიკარბონატი. შეგახსენებთ, ალუმინი არის სტოკი, ეს არის უკვე დამატებით ოფცია, ასე რომ ვთქვათ, რა შეგიძლიათ თუ დამატებით გამოიწეროთ. კარგი. ესე იგი, აი ესეა ხო? შესანიშნავი. ვიღებთ ამას. და გადმოგვაკ. აი ესე. ჩავსვავთ თავის ადგილას. მეგობრებო, მოკლედ დავაყენეთ პოლიკარბონატის ფლეითი. აი ესე გამოიყურება ის, აწყობილ მდგომარეობაში. აი ესე. და ეხლა უკვე ნანელა ფინალისკენ მივდივართ რა. ეხლა უკვე ჩავსვავთ. აუ, რა მძიმეა ის. ეხლა უკვე ჩავსვავთ თვითონ აი ჩვენს პლატას და ფლეითს. დავაკავშირებთ motherboard-ს. ჩავსვით. შესანიშნავად. ოხ, დიდი იმედი მაქვს მეგობრებო, რომ კარგად იქნება ყველაფერი და რა ვიცი, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ეხლა მოკლედ დაუჭერთ ყველაფერს. აა. რაც ყველაზე მთავარია, ასევე ვცვლით ჩვენ frames, ანუ ჩარჩოს. აი ამას მეგობრებო, კინაღამ დამოვიწდა. რომელიც გამოიყურება აი ესე. აჰა. აი ეს მეგობრებო. კლეთ სერიოზული კლავიატურა იხოდება, სავარაუდოდ. აი ეს. შესანიშნავი. და ოიმე. უყურმა, ბიჭო. ვენდება. ოპაც. აი ესე ყენდება მეგობრებო. აი ესე გამოიყურება აწყობილ მდგომარეობაში. ეხლა უკვე დაუჭერთ ყველაფერს. ჩავსვავთ სვიჩებს. დავაყენეთ K-cup-ებს და უკვე გავტესტავთ GMMK Pro-ს. უკვე შევუდით. ესეც ესე მეგობრებო, ავაწყეთ და რაც დარჩა ეხლა, ანუ ხვდებით რა. აი ესეც გამოუწერეთ ძალკე. აი ეს. ხმის ამწევ დამწევი და ასე შემდეგ. აი ეს შესანიშნავი. მეგობრებო, როგორც იქნა დავასრულეთ ამ შესანიშნავი კლავიატურის აწყობა, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ცოტა ვეწვალეთ რა. ერთი ორჯერ მოგვიწია დაშლა აწყობა, იმიტომ რომ ნუ აი ეს როგორც გაჩვენეთ, Space-ი იჭედებოდა. ხო ხვდებით, მაგრამ გავასრულოთ ეს პრობლემა. აღარ იჭედება. კლავიატურას რაც შეეხება მეგობრებო, არის ულამაზესი, უმშვენიერესი Gloriusi GMMK Pro. აი ესე გამოიყურება, აი ესეთი შეფერილობის. Ну, შეფერილობა ავიღე Frozen Llama-ს სტილში, გახსოვთ ალბათ. ამ პრინციპში გაჩვენებთ აქვე. აი ესე სტილში, მოკლედ.
მოხდებით. ეხლა თათ მაგას არ გავს, მაგრამ ნუ წააგავს, ასე რომ ვთქვით. მართლა ძალიან ლამაზია. უფ, ბევრი ეწვალეთ. მაგრამ кайია. აქვე შეგახსენეთ მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო სპონსორია ენერგეტიკული სასმელი. კაბისა, რომლის შეძენაც შეგიძლიათ ნიკორას ლიბრეს და ეხლა უკვე კარფურის მაღაზიათა ქსელებში. გაგიმარჯოთ. შესანიშნავი. როგორც ხედავთ მეგობრებო, აქეთ დავაყენე ჩემი გავსთ ალბათ ამერიკაში რო შევიძინეს, ასე ვთქვათ, custom K-cup-ები 2 წალი, ნუ შემდეგ უკვე კიდე 2 წალს უყიდი და დავამატებ აი აქ, შევავსებ ესე. რა შეიძლება ითქვა სამ კლავიატურაზე, მეგობრებო? ნამდვილად ძალიან მაგარი კლავიატურა, მაგრამ აქვე გეტყვით, რომ ეს კლავიატურა არ არის ყველასთვის, იმიტომ რომ ბევრს ესეთი კლავიატურა ნამდვილად არ ჭირდება. ხო ხდებით, მithumetes ამ ფასად არანაირად არ ჭირდება ბევრს. Ну ეს არის ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც ძალიან ასე ვთქვათ, უყვართ აი ეს მექანიკური კლავიატურები, უნდათ რაღაცა ახალი, რომ ასე ვთქვათ, ნახონ, გაიცნონ ახალი სვიჩები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს სვიჩები ჩემთვის ძალიან უცხოა და ნუ ზოგადად პირველად მქონდა ეხლა რაც ეს ჩამოივიდა შეხებამ სვიჩებთან და ნუ ძალიან მაგარია, კიდევ ერთხელ მეორებ, ძალიან მომეწონა მეგობრებო, მაგრამ ნუ აი ფასი როგორც გითხარით, ცოტა ისეთია რა, ისეთი ამბავია. Links მივთითე მაინც აღწერაში, გადაბრძანდი და თქვენ თვითონ გაეცანით ფასსაც, დეტალებსაც და ასე შემდეგ. მოდით ახლა უცებ შეგახედეთ მაინც როგორ გამოიყურება განათება და ნუ ამით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი ვიდეო მიმოხილვა. მეგობრებო, აქვე მოდით პატარა ტესტი ჩავატაროთ, სანამ RGB განათებებზე გადავალთ და ასე შემდეგ. და კი, გახსოვთ ძალიან კარგად ეს კლავიატურა. ჩემი უსაყვარლესი კლავიატურა, ასე რომ ვთქვათ, და ნახეთ ახლა განსხვავება. შეგახსნით, აქ არის red switch-ები, აქ არის რა switch-ები ქვია ბიჭო მას? Link switch-ები. კი ბატონო. Cherry Gloriusi, აქ არის Cherry switch-ები, აქ არის Gloriusi switch-ები. დავიწყოთ Space-ით. ეხლა Gloriusi. ეხლა გადავიდეთ Shift-ზე. Enter. Backspace. განსხვავებას თქვენ ხედავთ, მეგობრებო? ანუ ეს მოსმენა კიდე ერთია და თვითონ შეგრძნება კიდე სულ სხვა არის რა, კიდე ხო ხდებით? და ნუ მეორეს Shift-ი. ნახეთ, მეგობრებო. აი ესეთი განსხვავებაა DAC-ის და Glorious Pro-ს შორის. და მოდით ახლა ზოგადად ბარემ გავტესტოთ თვითონ სხვა სვიჩებიც რა. ძალიან რბილი და სასიამოვნო სულა, მეგობრებო, და ნუ ხმა რა თქმა უნდა. მეგობრებო, მოკლედ, ჩართულ მდგომარეობაში გამოიყურება აი ესე. Ну, RGB განათება ნუ ახლა. სტანდარტულად, აი როგორც გითხარით, გვერდთა კანტები ესე უნათებს ლამაზად. იმედია ჩანს კარგად. აი ესე. Ну, ეს კაბელი გახსოთ, ძველი ჩემი კაბელი, ავიატორ კაბელი, ასე ვთქვათ, მოდინგ კაბელი. და ნუ რეჟიმები, ყველანაირი რეჟიმი აქვს საერთოდ, რაც კი აქვს ზოგადად. RGB კლავიატურებს, აქ ისეთი განსაკუთრებული არაფერი, ну, მაგრამ მაინც შეგახედებთ, ნახეთ. აჰა.
Ზღას განსხვავებული იყო სიმართლე გითხრათ. Ну, ეს სტატიკური ფერი. ეს საერთოდ გათიშვა. Ну, ეს შუიდან იშლება. Ну, ეს rainbow სტანდარტული. ესეც rainbow, უფრო ცოტა სხვანაირი. Ага. რაც შეიძლება кейკაფებს, მეგობრებო, ну, შეგიძლიათ დააყენოთ აქ მაგალითად გამჭვირვალე кейკაფები და რა თქმა უნდა განათება უფრო ასე ვთქვათ, მკვეთრი იქნება და უფრო ლამაზი, ასე ვთქვათ. მაგრამ ну, ამ ეტაპზე ну, ესეთი кейკაფები ვარჩი, არა გამჭვირვალე, რაც ну, მე ვფიქრობ, რომ მაინც ლამაზად ანათებს. საკმარისად ანათებს. აი ეს. მოგლეთ მეგობრებო. დღეს მე ამი დაგემშვიდობებით. იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასეთ დადებითად, დაწერეთ კომენტარებში. რას ფიქრობთ ამ კლავიატურაზე, მოგეწონათ თუ არა? და ну, რა თქმა უნდა, მე ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, იმის თუ რამე კითხვა გექნება, დააფიქსირეთ ასევე კომენტარებში. შეძლებს დაგვარათ ყველა კომენტარს გადავხედავ და ну, რა თქმა უნდა, გაგცემთ პასუხს. რაც შეეხება ამ კლავიატურის დამატებით ინფორმაციას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ლინკს მიუთითებ ვიდეოს აღწერაში. სრულის შემთხვევაში გადავგზავნით, გაეცანით დეტალურ ინფორმაციას და ну, რა ვიცი, თუ გადაწყვეტავთ, გამოიწერეთ. ერთ იმას გეტყვით მეგობრებო, რომ ამ კლავიატურას აქვს ძალიან ძალიან დიდი პოტენციალი, ასე რომ ვთქვათ, ანუ მომავლის გაცვლით არის ეს კლავიატურა, რას გულისხმობს ეს? ეს გულისხმობს იმას, რომ თქვენ შეგიძლიათ მომავალში სხვადასხვა მოდინგები გაუკეთოთ ამ კლავიატურას, შეცვალოთ ფლეითები, შეცვალოთ ფრეიმი, შეცვალოთ სტაბილიზატორები, სხვადასხვა სვიჩები გამოსცადოთ ამ კლავიატურაზე და ასე და ასე შემდეგ. ანუ ერთ სიტყვით რომ ვთქვათ, კლავიატურა კი ერთია, მაგრამ შეგიძლიათ ეს კლავიატურა გადააქციოთ მაგალითად სხვადასხვა კლავიატურებად, რა. უხეშად ვთქვათ. მიხვდით ალბათ, რასაც გულისხმობთ. მოკლედ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, გამიგზავნა სიტყვა, მომავალში შეხვედრამდე. ნახვამდის. Ого, как это.